ხდება და ვინ არა პრეზიდენტის ინიციატივა საომე ზურაბიშვილის შეთავაზებას ოპოზიციის მიმართ დღეს ეწურება ვადა დილიდან ორბელიანების სასახლეში მედიან ქართული ოცნების ოპონენტები რომლებიც პრეზიდენტის წარდგენილ ქართულ ქარტიას აწერენ ხელს საომე ქოქიაშვილი შემოგვერდება ამ თემით ახლა ღია ეთერში საომე გისმენთ დიახუდრა პარლამენტის თავმჯდომარე და მართველი პარტია ემზადება ხელისმოწერისთვის კანონზე, კანონპროექტზე უცხოური გავლენების გამჭვირვალობის შესახებ. ოპოზიციური პარტიები სხვა დოკუმენტს აწერენ ხელს და ეს არის პრეზიდენტის მიერ შეთავაზებული ქართული ქარტიის ტექსტი, რომელიც რამოდენიმე რეფორმასთან ერთად გულისხმობს ოპოზიციური პარტიების არჩევნების გამარჯვების შემთხვევაში, პრეზიდენტთან კონსულტაციებით დროებითი მთავრობის ფორმირებას და ერთ წელიწადში რიგ გარეშე არჩევნების მომზადებას. პრინციპში აქ ჯერჯერობით განსაკუთრებული ხალხმრავლობა არ არის, თუმცა ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ, ვინ შეუერთდება და მოაწერს პრეზიდენტის მიერ წარდგენილ დოკუმენტს ხელს, გამომდინარე იქიდან, თუ ვინ დაუკრატაში ამ ინიციატივას 26 მაის საღამოს, აი აქ ორბელიანის სასახლის წინ, როდესაც პრეზიდენტმა პირველად წაიკითხა ქარტიის ტექსტი. რა თქმა უნდა, აქ იყვნენ და ჩვენ ველით ახლა უკვე ორბელიანების სასახლესთან, მაგალითად გირჩიმეტი თავისუფლების გამორჩენას, დროას გამორჩენას, ასევე ველით ორი ნიკას, ნიკა მელიას და ნიკა გვარამიანის პარტია ახალი წევრების გამოჩენას და რა თქმა უნდა ნაციონალური მოძრაობის გამოჩენას, რომელმაც ასევე დაადასტურა თავისი მხარდაჭერა ამ დოკუმენტისადმი, უნდა ითქვას, რომ სულ ცოტახნის წინ, ალბათ რამოდენიმე წუთის წინ, სასამართლო დარბაზში სიტყვით გამოსვლისას ყოფილმა პრეზიდენტმა მიხელ სააკაშვილმა თქვა კიდევ ის, რომ ნაციონალური მოძრაობა ამ დოკუმენტს აუცილებლად შეუერთდება და გარდა ამ ინიციატივებისა ოპოზიციური ველი მისი აზრით უფრო შორსაც უნდა წავიდეს და შეჯერდეს როგორც საერთო საპრეზიდენტო კანდიდატზე, ისე საერთო სიებზე. თუმცა ვიდრე საქმე აქამდე მივა, ჯერჯერობით ხელმოსაწერი არის პრეზიდენტის მიერ შემუშავებული ქარტიის ტექსტი, ჯერჯერობით ოპოზიციური პარტიებიდან, მათ შორის ვინც ამ დრომდე ღია განცხადებებით მოიწონა პრეზიდენტის ტექსტი, აქ სულ რამოდენიმე პოლიტიკური აქტორი ვნახეთ, მათ შორის მაგალითად მწვანეების ლიდერი გია გაჩეჩილაძე, რომელმაც კომენტარი მედიასთან არ გააკეთა და ერთ-ერთი პირველი ამ დოკუმენტის ხელისმოსაწერად ადგილზე გამოცხადდა ეკა ბესელია, რომელმაც ჩვენთან საუბრისას ისიც თქვა, რომ მაგალითად ამ დოკუმენტში ის ნაწილი იმ ნაწილზე, რომელშიც საუბარი არის მაგალითად ძალოვანი უწყებებისა თუ სასამართლო სისტემის რეფორმაზე, მისი მონაწილეობით შეიქმნა. შესაბამისად, ის არის ერთ-ერთი პირველი, რომელიც საკუთარი მონაწილეობითვე შექმნილ ტექსტს დღეს ხელს აწერს. გარდა ამისა, დავსვით შეკითხვა იმასთან დაკავშირებით, მოდის თუ არა მაგალითად კონსტიტუციასთან წინააღმდეგობაში ის, რომ პრეზიდენტთან კონსულტაციებით უნდა შეთანხმდეს იგივე დროებითი მთავრობა ოპოზიციის გამარჯვების შემთხვევაში, მაშინ როდესაც მაგალითად კონსტიტუციურად პრეზიდენტს მთავრობის დაკომპლექტებაში ოპოზიციის მონაწილეობის უფლება არ აქვს, თუმცა მაგალითად ეკა ბესელია ამბობს, რომ ამ ნაწილში კონსტიტუცია არ ირღვევა. ასეც მოვისმინე მხოლოდ ცოტა უფრო განსხვავებული კომენტარები ეხებოდა მხოლოდ პარლამენტის დროებითობას და მთავრობის ნაწილს, ხო რეფორმებთან დაკავშირებით, იმ საკითხებთან დაკავშირებით, რაც ქარტიაში წერია. მარცხაჯულების თემა, დამოუკიდებელი ინსტიტუტები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. არავის არ ქონია არავითარი არც ერთი კრიტიკული მოსაზრება, ამას ყველა ეთანხმება. პარლამენტის დროებითობის საკითხის ამას აქვს თავისი ახსნა და პრეზიდენტმა ეს ძალიან კარგად ახსნა, რატომაც დევს ეს იდეა. ასე რომ მე ცოტა გამიჭერდება, გაბიგო, რატო არ მოაწერს ვინმე ამაზე ხელს. მარცხაჯულების რეფორმის ნაწილი და სამართალდამცავი ორგანოები, დამოუკიდებელი საგამოძიებო და ასე შემდეგ. აი ეს ნაწილი რაც არის, კი ამაში ვიყავი ჩართული. თუმცა ჩვენ უკვე ვიცით ისინი, ვინც არ მოაწერენ ამ ქარტიას ხელს და არ შეუერთდებიან, მაგალითად პარტია გირჩი უკვე ამ ინიციატივის წარდგენის მომენტიდან აფიქსირებდა საკუთარ პოზიციას. ისინი მართალია იწონებენ ცალკეულ რეფორმებს, რომლებიც არის მაგალითად ქარტიის ტექსტით გათვალისწინებული, თუმცა გირჩის პოზიცია უკვე კვირაზე მეტია ცხადია, ისინი არაპირებდნენ, რომ შეუერთდნენ პრეზიდენტის მიერ შემუშავებულ ქართული ქარტიის ტექსტს. გარდა ამისა, გასული ერთი კვირის განმავლობაში გიორგი გახარიას გუნდის წევრები ამბობდნენ, რომ გადაწყვეტილებას კონსულტაციების საფუძველზე მიიღებდნენ პრეზიდენტთან და აი ახლა დღეს ირკვევა, რომ ეს კონსულტაციები ქარტიის, ასე ვთქვათ, სასარგებლოდ არ დასრულებულა. შესაბამისად, გიორგი გახარიას თანაგუნდელთა ხელმოწერაც ქარტიას, როგორც ირკვევა, არ ექნება.
ორი კვირა რაც ამ ქარტიაზე მიდის საუბარი ჩვენს პოზიცია დავაფიქსირეთ ორი კვირის წინ და ამ ორი კვირის განმავლობაში არც ჩვენ არ შევცვლოთ და არც ქარტია შესაბამისად მე ვერ წარმოვიდგენია ასეთ პირობებში როგორ შეიძლება მელოდოსო ჩვენ ხელი მოაწერო მეტი გვინდა ვიდრე ქარტია ჩვენ პრეზიდენტს თავაზობთ რომ მოდი ერთობლივ კონსტიტუციაზე დაიწყოთ მუშაობა რომელიც ჩაანაცვლებს დღევანდელ მოქმედ კონსტიტუციას და უზრუნველყოფს იმას რომ ძალაუფლება არ იყოს ერთ პიროვნული და ერთი ადამიანის ხელში უკვე იმ პირობებში შესაძაც ქართულოს ნება არ იქნება ხელისუფლებაში. სურს კიდევ ერთხელ ხარდაჭერა გამოუცხადოთ პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს, რომელმაც ამრთულ დროს ღირსეულად წარმოადგინა საქართველოს ინტერესები როგორც ქვეყნის შიგნით, ისე საერთაშორისო ასპარესზე. პრეზიდენტთან კონსულტაციის შემდეგ საზოგადოებას ვაცნობებთ, რომ პარტია გახარია საქართველოსთვის, სრულად უერთდება პრეზიდენტის მიერ ინიცირებული ქართული ქარტიით გათვალისწინებული რეფორმების ნაწილს და იღებს პოლიტიკურ ვალდებულებას ამ რეფორმების გატარების ხარდაჭერაზე. რაც შეეხება ქარტიით გათვალისწინებული რიგგარეშე არჩევნების ჩატარებისა და შესაბამისად დროებითი მთავრობის ფორმირების საკითხს, მიგვაჩნია, რომ ამ საკითხზე მსჯელობა პოლიტიკურ და სამართლებრივ ჩიხამდე მიდის. რიგგარეშე არჩევნებზე საუბარი 26 ოქტომბრის, როგორც გადამწყვეტი არჩევნების მნიშვნელობას აზიანებს. ასეთი არის იმ პოლიტიკურ პარტიათა პოზიციები, რომლებიც არ უერთდებიან პრეზიდენტის მიერ შედგენილი ქარტიის ტექსტს, რაც შეეხება დანარჩენ პოლიტიკურ აქტორებს, ძირითადად ოპოზიციურ აქტორებს, ჩვენ ჯერ კიდევ ველით მათ გამოჩენას ორბელიანების სასახლეში. მადლობა სალომე, სალომე ქოქიაშვილი გვერდთობოდა პირდაპირ ეთერში.